თქვენ ბრძანეთ რომ მე ხუთეჯერ წავსედი თქვენ სინაშე საპარლამენტო ტრიბუნასთან, მე ხუთეჯერ მომიწია გამოსვლაო და ეს საპარლამენტო დემოკრატიის პლუსად ასე ვთქვათ აქცენტირებულად თქვით. იცით რა არის, გასაგებია რომ მე ხუთეჯერ მობრძანდით პარლამენტში, მაგრამ ჩვენთვის უფრო მნიშვნელოვანია არა ის რომ პარლამენტის ტრიბუნასთან დადგებით, ამიტომ რას ამბობთ და რას საუბრობთ. თქვენ ბრძანეთ დასაწყისში ძალიან უცნაური რამ, რომ თითქოს ჩვენ და ჩვენზე იყო აქცენტი გაკეთებული, ოპოზიცია კამპანიას აწარმოებს პოლიციის დისკრედიტაციის. დიახაც, ეს ბრძანეთ. არა და მე გეტყვით საპირისპიროს. თუ ვინმე დისკრედიტაციას უწყობს ხელს პოლიციისას, ბრძანდებით პირადად თქვენ. ბატონო გახარია ადამიანი, რომელიც უშუალოდ, არა უბრალოდ უწყობთ, უშუალოდ თანამშრომლობთ კრიმინალებთან და ეს ყველაფერი დადასტურდა ზუგდიდშიც კი და მხოლოდ ერთი ადამიანის სახე და გვარი, ხვიჩა საკაია საკმარისია, რომელიც თქვენ ასე ვთქვათ თავი გამოისულელეთ და თქვით რომ უბრალოდ არ ხსმენიათ, არა და პირადად ხართ ამ ადამიანთან შეხვედრილი. თქვენ ხართ იმ უწყების ხელმძღვანელი, რომელიც რემენას აეროპორტში ხვდება, იმ უწყების ხელმძღვანელი, რომელიც ლავასოღლის ათავისუფლებს, იმ გუნდის ერთ-ერთი თვალსაჩინო ლიდერი ხართ, რომლის რიგებში გახლავთ ბატონი კალაძე, თქვენი მეორე ლიდერი, რომელთანაც ურთიერთობა არ გაქვთ თბილი, მაგრამ ეს თქვენი პრობლემაა, რომელიც ამაყობს 800 ქურდი და ასე შემდეგ და აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორ ბედავთ საერთოდ ლაპარაკს იმასთან დაკავშირებით, რომ ვინმე სხვა ახდენს პოლიციის დისკრედიტაციას. უნამუსო ადამიანის გარდა ამას ვერავინ ვერ იკადებდა, მაგრამ თქვენ ხართ ასეთი ადამიანი და მრავალჯერ დაგიტყდით. ბატონი რომან გოცერიძე. ეგრეა. აგინდა ეხა ვერ გავიგეთ. ეგრეა, ეგრეა. ბატონ რომანს მოუსმენთ კოლეგებო. კოლეგებო, ბატონი რომან გოცერიძე გამოდის სიტყვით. დრო ჩართე თავიდან. უნამუსოა ის ადამიანი, ვინც ხელებს იბას იეკერძაიეს ყელობაზე. უნამუსოა ის ადამიანი, ვინც პრესას შეიბას პარტიში. მას შემდეგ პრესას ეტყეს. ბატონო ნიკა, მე რამდენად აწყობთ პროვოკაციას? არ კოლეგებო. ბატონი რომან გოცერიძე მოუსმინეთ. აი ნიკა, ეხა თურმე აქვს იყო უნამუსო. ბატონო რომან გესმენთ. ნუ გამოიგეთ, ეს რაღაცა შეგახსენეთ რა. ყველანი ძალიან ხნედი ყავი. ძალიან ხნედი ყავი. ქვირიკაშვილი, როდესაც მოვიდა პრემიერ-მინისტრი. დამშვიდით ბატონო ნიკა. მაგრამ ქვირიკაშვილი, როდესაც აღარ არის პრემიერ-მინისტრი, რამდენიმე ისუეთი ადამიანის გამოყენებით, ხსენებად კი გაგზავნული. ცხენოდეთ მაინც რა. ცხენოდეთ ბაქვა. ო. მეცინება შეიძლება საერთოდ ვიყაროთ. კომიტეტი.